საქართველოს ბიზნეს ასოციაცია მიმდინარე კვირას კიდევ ერთ წევრ კომპანიაში იმყოფებოდა, ამჯერად BIG-ს წარმომადგენლები კომპანია Strada Motors-ის შოურუმს ესტუმრნენ, სადაც Fiat-ისა და Alfa Romeo-ს, ასევე Jeep-ის, Dodge-ისა და რამის მარკის ავტომობილები არის წარმოდგენილი და მათ შორის მათ უახლესი მოდელები. ბიზნეს ასოციაციასა და Strada Motors-ის თანამშრომლობა უკვე ერთ წელზე მეტია რაც გრძელდება და მის შედეგებზე, ისევე როგორც კომპანიის 16 წლიან ისტორიაზე დეტალებს ახლა ჩვენი სიუჟეტიდან გაგიზიარებთ. იტალიური ფიატი და ალფა რომეო, ამერიკული ჯიპი, სპორტული დოჯი და რამი, მსოფლიოს ავტოინდუსტრიის ამ ცნობილი ბრენდების ექსკლუზიური დილერი საქართველოში სტრადა მოტორსია. კომპანია, რომლის ბიზნეს ისტორიის ათვლაც 16 წლის წინ დაიწყო და შექმნეს ბრენდი სრულად და ბოლომდე დასავლურ ხარისხთან და სტანდარტთან ზიარებით. ამ გზამ განვითარების მრავალი ეტაპი, გამბედაობის იდეების, შესრულებული მისიებისა თუ მიღწეული მიზნების მთელი კასკადი დაიტია და ამ გზაზე გასულ წელს იყო მთავარი საქმიანი თანამგზავრის პოვნა. სტრადა მოტორსი საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში გაერთიანდა. ამ ინდუსტრიასთან ჩვენ ძალიან აქტიური კომუნიკაცია შეხება გვქონდა სწორედ დირექტივების ადაპტაციის პროცესში. მთავარი პრობლემა დილერებისთვის ყოველთვის იყო და არის ეს არის პარალელური იმპორტი, როდესაც მესამე ქვეყნებიდან ხდება იგივე ავტომობილების შემოყვანა, რომელიც შედარებით იაფია მასშტაბიდან გამომდინარე და ხარისხიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ის მათი ძრავები შედარებით დაბალ საწვავზეა გათვალისწინებული. ჩვენ სტანდარტი ავწიეთ, მაღალი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა გვაქვს საწვავზე, შესაბამისად, ამ დილერებს თუ არ დაუჭერთ მხარს, თუ გვერდში არ დაუდგებით და ერთად თუ არ ვიზრუნებთ გარემოზე, რომ სადაც ჩვენ ჩვენი შვილები ვიმყოფებით, ალბათ გაჭირდება ამ ბაზრის დაცვა. ზუსტად ესეთი ადამიანების დახმარებით ჩვენ გვაქვს იმედი, რომ შეიცვლება, ასე ვთქვათ, ის სტერეოტიპული ხედვები, რომ მეორადი ავტომობილები თუნდაც ძალიან ძველი არის ყველასთვის ხელმისაწვდომი და სასურველი ავტომობილი, ამიტომ გნებავთ ეკოლოგიურობის თვალსაზრისით, გნებავთ ტექნოლოგიური განვითარების თვალსაზრისით, ასე რომ რაც უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება ბიზნეს ასოციაციის მხრიდან ამ მიმართულებით, მე ვფიქრობ, ჩვენი კომპანიები უფრო მეტ, ჩვენ კომპანიებს უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცემა, რომ ბაზარს უპასუხონ სწორად. ბიზნეს ასოციაციის წევრის სტატუსს ყოველწლიურად იმ რიცხვებით ამყარებს ათასობით ერთგულ მომხმარებელს რომ ითვლის და საქართველოში რეგისტრირებულ ახალ ავტომობილებში მათი ბრენდების წილს 12.5%-ით განსაზღვრავს. როგორც ამბობენ, დინამიკაში მზარდ სტატისტიკას კომპანიის პოლიტიკა განსაზღვრავს, რომელიც დაფუძნებიდან დღემდე მომხმარებლისთვის მრავალფეროვანი პროდუქტის, ტექნოლოგიური ინოვაციების შეთავაზებასა და საერთაშორისო სტანდარტებით გამყარებულ მომსახურებას მოიცავს. დღეს ჩვენ შოურუმში წარმოდგენილია სულ ახალი მოდელები, რომლებიც აქამდე არ ყოლია. განსაკუთრებით საყურადღებო, რომ ეს არის ელექტროავტომობილი და პლუს ჰიბრიდული ძრავის ავტომობილები. Fiat 600, რომელიც სულ ახალი მოდელი არის, საქართველოში არ ყოფილა აქამდე და Alfa Romeo Junior. Alfa Romeo Junior-ის მოდელებს აქვს ორივე, ასე ვთქვათ, ელექტროავტომობილი და ჰიბრიდული ძრავის ავტომობილი. ბავშვობიდან რო გვესმის ისეთი ბრენდებია. შესაბამისად, ჯერ კიდე მაშინ რო ბევრი ჩვენგანი, ასე ვთქვათ, ნატრულობდა ამ ტიპის ავტომობილებს, ამიტომ, რა თქმა უნდა, ასეთ ტიპის ბრენდების წარმოდგენა ქართულ ბაზარზე და მათი სრულფასოვანი წარმომადგენელი იყო ძალიან კვალიფიციური, პროფესიული და ძალიან სანდო პარტნიორი იყო წლების განმავლობაში, მარტივი არ არის. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ამ კომპანიისთვის გრძელვადიანი მდგრადი ბიზნეს ოპერაციების განვითარება, ჩვენი მხარდაჭერა იმისათვის, რომ ეს ბრენდებიც შეინარჩუნოს და ახალი ბრენდებიც დაიმატოს და შემოიყვანოს ბაზარზე. მრავალწლიანმა პრაქტიკამ თავისთავად მოიტანა მრავალპროფილურობა და გაყიდვების ხაზის დივერსიფიცირება. საცალო რეალიზაციას უკვე დიდი ხანია გასცდნენ და თავისი ხელწერა B2B სეგმენტსაც დაატყვეს. პორტფელში ახლა 80%-იანი წილი კომერციულ ავტომობილებზე მოდის, თანაც ისეთზე, როგორიც მაგალითად Fiat Professional-ია, ეკონომიურობის პრაქტიკულობასთან კორელაციით. ჩვენი კომერციული ავტომობილები ძალიან პოპულარულია და ძალიან მრავლად შეინიშნება ქალაქში, როგორც დავუშვათ კერძო კომპანიების რიგებში, ასევე სამთავრობო ორგანიზაციების რიგებში. ერთ-ერთი ფლაგმანი შეიძლება ითქვას ჩვენი სასწრაფო. დახმარების ავტომობილი არის, ნებისმიერი პროფილის ბიზნესს ვერგებით. ეს შეიძლება იყოს საკონდიტრო, შეიძლება იყოს ფინანსური ინსტიტუტი, ჯავშნირებულ ავტომობილებს ვგულისხმობ, შეიძლება იყოს სამედიცინო ინსტიტუტი, რომელსაც სჭირდება მაგალითად მაცივრით აღჭურვილი ავტომობილები. საქმისადმი 16 წლიანი ერთგულებით Strada Motors-მა დაამტკიცა, რომ არ გაჩერება და წინსვლა მათი დნმ-ის განუყოფელი ნაწილია და მიდიან კიდევ უფრო შორს და კიდევ უფრო ამბიციური მიზნებისკენ, რომლებიც უახლოეს მომავალში სიახლეების მთელ კასკადთან ერთად ყველასთვის ცნობილი საუკუნოვანი ისტორიის ბრენდების დამატებასაც გულისხმობს.